მეგობრებო, მოგესალმებით. ყველა ძალიან დიდი მადლობა დასწრებისთვის და ინტერესისთვის. ჩვენ ტრადიციულად ვაგრძელებთ ჩვენი რეპორტის განახლებას და დღეს რიგით მესამე რეპორტი გვინდა წარმოგვიდგინოთ COVID-ის გავლენაზე ქართულ ეკონომიკასა და ბიზნეს სექტორებზე. როგორც იცით, ბოლო ერთი თვის განმავლობაში ჩვენ ყოველკვირეულად გაწვდით ინფორმაციას თუ როგორი დინამიკა იყო აღდგენის თვალსაზრისით და დღეს გვინდა შევაჯამოთ ეს ბოლო ერთი თვის დინამიკა და ამაზე დაყრდნობით წარმოგიდგინოთ ჩვენი განახლებული მოლოდინები როგორც მაკროეკონომიკურ პარამეტრებზე, ასევე ბიზნეს სექტორებზე. დღევანდელ ვებინარს წაუძღვები მე, მერი ჩაჩანიძე, TBC კაპიტალის მმართველი დირექტორი, TBC ჯგუფის მთავარი ეკონომისტი ოთარ ნადარაია, TBC-ის კვლევების უფროსი თორნიკე კორძაია და ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ლექსო ბლუაშვილს ამ რეპორტის მომზადებაში შეტანილი ფასდაუდებელი წვლილისთვის. ვებინარი შედგება ორი ნაწილისგან. პირველ ნაწილში ჩვენ წარმოგიდგენთ პრეზენტაციას, დაახლოებით 20-25 წუთი გაგრძელდება პირველი ნაწილი და მეორე ნაწილში შესაძლებლობა მოგეცემათ თქვენთვის აქტუალურ საკითხებზე დაგვისვათ კითხვები, ან ხელისაწევით, ან მოგწერეთ Zoom-ის საშუალებით. რეპორტი უკვე ხელმისაწვდომია TBC კაპიტალის განახლებულ ვებგვერდზე, რომელიც შეგიძლიათ ჩამოტვირთოთ და დეტალურად გაეცნოთ. ასევე შესაძლებლობა გაქვთ გააკეთოთ გამოწერა და ყველა ნებისმიერი რეპორტი, რომელსაც TBC კაპიტალი მოამზადებს, ავტომატურ რეჟიმში მოგივათ ელექტრონული პოსტის საშუალებით. ახლა შეგვიძლია გადავიდეთ უშუალო რეპორტზე და პირველ ნაწილს მე წარმოგიდგენთ, სადაც წარმოგიდგენთ ჩვენს ძირითად მიგნებებს ძალიან მოკლედ, რომელსაც შემდგომ ჩვენი დანარჩენი პრეზენტატორები უფრო დეტალურად გაშლიან. პირველი რაც გვინდა აღვნიშნოთ არის, რომ საერთაშორისო ბაზრებზე განწყობა შედარებით მოკლე რეცესიაზე მიუთითებს. საერთაშორისო გაუმჯობესებასთან ერთად რეგიონის ქვეყნებში ეპიდსიტუაცია კვლავ რთულია, რამაც საზღვრების გახსნის გადადება გამოიწვია. წინა შეფასებასთან შედარებით 2020 წლის ტურისტული შემოდინებების პროგნოზი შესაბამისად გაუარესებულია. ტურისტული შემოდინებების და FDI-ის პროგნოზის გაუარესების და მოსალოდნელი ნაკლები ფისკალური სტიმულის ეფექტს ექსპორტის და გზავნილების შედარებით გაუმჯობესებული მოლოდინები აბალანსებს. ჯამურად საბასო სცენარით ჩვენ 2020 წლის პროგნოზებს ეკონომიკურ ზრდაზე არ ვცვლით და ისევ ტოვებთ 4,5%-იან შემცირებას, ხოლო 2021 წელს ვარაუდობთ 5-6%-იან ზრდას. მომდევნო თვეებში სავალუტო დანაკლისის ზრდა მოსალოდნელი ძირითადად ექსპორტის ზრდის ხარჯზე, თუმცა ლარის გაცვლითი კურსის მკვეთრი გაუფასურება ნაკლებს ავარაუდოა, რადგან ვალუტის მიწოდებას ეროვნული ბანკი და მთავრობის მიერ განხორციელდება. მაისის პროგნოზებით შედარებით შემცირდა ჩვენი ინფლაციის მოლოდინები და წლის ბოლოს პროგნოზი გვაქვს 4,5% და ასევე შევცვალეთ ჩვენი მოლოდინები ეროვნული ბანკის რეფინანსირების განაკვეთზე და ვფიქრობთ წლის ბოლოს ის 7,75%-იან ნიშნულზე ჩამოვა. რაც შეეხება დასაქმებას და სექტორულ მოლოდინებს. 2020 წლის მაისში 2020 წლის თებერვალთან შედარებით 11%-ით ნაკლებ ადამიანს ჩაერიცხა ხელფასი. რა თქმა უნდა, ძირითადი, როგორც მოსალოდნელი იყო, ძირითადი შემცირება და ყველაზე მძიმე შედეგი ჰორეკასა და ვაჭრობის სექტორებში იყო. ამჟამად უნაღდო დანახარჯების წლიური ცვლილება სექტორების ნაწილში მზარდი დინამიკით ხასიათდება, თუმცა აქ მნიშვნელოვანია ორი ფაქტორი გვესმოდეს, რაც ასევე გავლენას ახდენს. პირველი ეს არის უშუალოდ უნაღდო ანგარიშების წილის ზრდა ჯამურ გადახდებში, რომელიც წლიდან წლამდე იზრდება და მეორეს მხრივ აუცილებლად უნდა ვისაუბროთ და გავითვალისწინოთ გადავადებულ მოთხოვნაზე, რომელსაც ჯერ კიდევ თვალს ვადევნებთ. საზღვრებელი უძრავი ქონების ბაზარზე გაყიდვების ეტაპობრივი ნორმალიზაცია შეინიშნება, რასაც სახელმწიფო მხარდაჭერის გეგმის ამოქმედება მნიშვნელოვნად დააჩქარებს. სასტუმროების სექტორში ჯავშნების დინამიკა მზარდია, ძირითადად შიდა ტურიზმის ხარჯზე, თუმცა საზღვრების გახსნის გადადების ფონზე სექტორის მოლოდინები 2020 წელს რამდენადმე გაუარესებულია. ეს არის მოკლე შეჯამება, რომელიც გვინდოდა თქვენთვის გაგვეზიარებინა. ახლა უფრო დეტალურად მაკროეკონომიკურ მოლოდინებზე ოთარ ნადარაია გვესაუბრება. მადლობა მერი, მოგესალმებით.
გადავიდეთ მაკრომიმოხილვაზე. Როგორც მოგეხსენებათ, ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა შეიძლება ითქვას, რომ მთლიანობაში უმჯობესდება, განსაკუთრებით დასავლეთ ევროპაში ჩვენი პროგნოზების შესაბამისად არის, თუმცა სამწუხაროდ რეგიონში გვაქვს გაუარესება, როგორც ხედავთ უახლოეს მეზობლებში და ადრე რაც ჰქონდა პროგნოზი, რომ იმის გათვალისწინებთ, რომ 75% ჩვენთან მანქანებით შემოდის და თქვა შეიძლება ეს სეგმენტი უფრო სწრაფად აღდგენილიყო, სამწუხაროდ ეს მოოდინები სადღეისოდ როგორც მოგხსენებათ რელევანტური აღარ არის. შესაბამისად ჩვენ შევცვალეთ ტურიზმის პროგნოზი, თუ ქონდა 65%-იანი ვარდნა მთელი წელი, ეხლა გვაქვს უკვე 75, 2021 წლის პროგნოზი დაახლოებით იმავე დონეზეა და მეორე ნახევრიდან ჩვენ ვფიქრობთ, რომ საქართველოს მართლა ძლიერი ტურისტული პოტენციალის გათვალისწინებით და იმის გათვალისწინებით, რომ საბოლოო სცენარით ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება და მინიმუმ არ არის გამორიცხული, რომ უკვე შეიქმნას ვაქცინაც, ვფიქრობთ, რომ წლის მეორე ნახევარში ზაფხულიდან უკვე ჩვენ გვექნება 2019 წელთან გაუმჯობესება, თუმცა მთელი წელი იქნება დაახლოებით -10%. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს ზუსტად სასტუმროების პროგნოზს, რადგან მე უკვე შემდეგ თორნიკე მოგახსენებთ. საერთაშორისო ბაზრებზე, როგორც მე მახსენა, ძალიან ბევრია შეფასება, როგორი ტიპის აღდგენა იქნება, თუმცა ბაზრები, შეიძლება ასე ითქვას, ბაზრების შეფასებით ჩვენ გვაქვს უფრო ეგრეთ წოდებული V-shaped recovery, ანუ სწრაფი აღდგენა. ეს არის ესე იგი ამერიკის S&P 500-ის მაჩვენებელი, რომელიც პრაქტიკულად უკვე თითქმის დაუბრუნდა იმავე მაჩვენებელს. აქ მნიშვნელოვანია ასევე რომ 2008 წლისგან განსხვავებით, ანუ ბევრად უფრო ნაკლებია დაცემა, თან ბევრად უფრო ნაკლები დრო ეცემოდა ეს მაჩვენებელი და სწრაფად გააკეთა აღდგენა. ასევე ობიექტურად უნდა ითქვას, რომ ამერიკის 100 წლიანი ფასიან ქაღალდებზე საფასო განაკვეთი რეკორდულად დაბალია და გარკვეული კავშირი აქაც შეიძლება იყოს, თუმცა მთლიანად მაინც სახეზეა, რომ ბაზრების მოოდინი არის ოპტიმისტური. აქ დროის სინთეზის გამო მხოლოდ ამერიკის ბაზარს ვაჩვენეთ, რომელიც საკმაოდ როგორც მოგხსენებათ ღრმა ბაზარია, ასევე თუმცა ვიტყვი, რომ სხვა ბაზრებზეც, ასევე ევროპის და იგივე განვითარებადი ქვეყნების ბაზრებზეც ასევე გარკვეული ოპტიმიზმი შეინიშნება. თან ვიტყოდი ეს იმ ფონზე, როდესაც როგორც მოგხსენებათ, ამერიკაში არ არის ეპიდემიოლოგიური ვითარება მარტივი და აი აქ ხედავთ, რომ ამერიკა არის ჩვენს მიერ დალაგებულ ასეთ მაღალ შკალაზე და თან არის ბოლო პერიოდში გაუარესების ნიშნებიც კი. ბოლო მსოფლიო ბანკის პროგნოზი, საქართველოს შემთხვევაში პრაქტიკულად უბრუნდება, თითქმის უბრუნდება ეკონომიკა 2020 წელს, დამაიმედებელია ჩვენი გარკვეული ეკონომიკური პარტნიორების პროგნოზი, როგორც არის იგივე მაგალითად თურქეთის პროგნოზი, სხვა შემთხვევაში, ევროზონის შემთხვევაში და ამერიკის შემთხვევაში მოუდინებია, რომ უფრო დიდხანს დაჭირდება ეკონომიკას აღდგენა. გუშინ გამოვიდა სავალუტო ფონდის განახლებული პროგნოზი, რომელიც გაუარესებულია წინასთან შედარებით. პრინციპში ახალი ამაში არაფერი იყო, იმიტომ რომ განცხადების დონეზე უკვე ეს გაუარესება ცნობილი იყო. კარგი რაც არის, შეიძლება ითქვას, რომ მართალია 20-ის პროგნოზი გაუარესებულია, თუმცა ხშირ შემთხვევაში გაუმჯობესებულია 21 წლის პროგნოზი და მთელი რიგი რეგიონები და ქვეყნები 21 წელს არათუ უბრუნდებიან 2019 დონეს, არამედ სიგრძეც მათი ეკონომიკა აღემატება ამ დონეს, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ ევროკავშირზე არ არის მსგავსი შეფასება. შემდეგ სლაიდზე რომ გადავიდეთ, მოკლედ, როგორც მოგხსენებათ, ბაზრის განწყობა ასახულია ასევე სასაქონლო ფასებში რეალურად, ეს ლურჯი არის სასაქონლო ფასების ინდექსი. ამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არსებული აღდგენის და ფასების შედარებით ნაკლები ვარდნის გათვალისწინებით ბაზარი, ასე ვთქვათ, არ მოელის რეცესიას, იმიტომ რომ წინადად შემთხვევაში სასაქონლო ფასების დაცემა უფრო მკვეთრი იქნებოდა. ასევე ჯამურ ინდექსთან ერთად მნიშვნელოვანია სპილენძის ფასი და რომელიც პრაქტიკულად უკვე დაუბრუნდა, თითქმის დაუბრუნდა COVID-19 კრიზისამდე არსებულ დონეს. რატოა სპილენძის ფასი მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ სპილენძი, ცნობილი გამოთქმა ეს ექიმის სპილენძი, ანუ ექიმის სპილენძი ასახავს მოლოდინებს, იმიტომ რომ ინდუსტრიულ წარმოებაში გამოიყენება ისეთი მეტალია, რომელიც ყველაზე უფრო ხშირად გამოიყენება ინდუსტრიულ წარმოებაში. აქვე დოლარის ინდექსს მივაქცევდი თქვენს ყურადღებას, როგორც ხშირად ხდება ხოლმე სასაქონლო პროდუქტების ფასებსა და დოლარის ინდექსს შორის კორელაცია არის უარყოფითი და ზოგადად დოლარი
არასახავს, რა თქმა უნდა, მარტო ამერიკაში არსებულ ვითარებას, არამედ დანარჩენ მსოფლიოში არსებულ ვითარებას ასახავს, ანუ ერთგვარი ოქროს ფუნქცია აქვს და როდესაც დანარჩენ მსოფლიოში მოლოდინები უარყოფითია, პესიმისტურია, დოლარი მყარდება და როდესაც ოპტიმისტურია, დოლარი უფასურდება, აი ეს ბოლოს აქაც იყო შესამჩნევი, როდესაც იგივე მათ შორის ამერიკაშიც აქციებზე ფასები დაეცა, ცოტა წინააღმდეგობა ჯგერს, მაგრამ მაგ დროს დოლარი გამყარდა, იმიტომ რომ ზოგადად გლობალური მოლოდინები ცუდი იყო და როგორც კი მოლოდინები გაუმჯობესდა ამერიკაში და სხვა ბაზრებზე, დოლარის ინდექსიც გაუფასურდა, ანუ დოლარი გაუფასურდა. დიახ. ხო გადავიდეთ უკაცრავად. დიახ, შემდეგ სლაიდზე რომ გადავიდეთ, პრინციპში მერი მახსენა ეს შესავალში ჩვენ ეკონომიკის დისპროგნოზი დავტოვეთ დაახლოებით იგივე, -4.5, 5.5 2020-ში და მცირედით უკეთესი გვაქვს ეკონომიკა 19-თან შედარებით 2021 წელს. სამწუხაროდ გაუარესდა ტურიზმის პროგნოზი, თუმცა გაუმჯობესებულია ექსპორტის მაჩვენებელი, მნიშვნელოვანია რომ გზავნილები არის გაუმჯობესებელი, პრინციპში ჩვენი პირველი შეფასება რომელიც იყო COVID-ის ერთობლივი ჩვენი თბილისის კაპიტალის სექტორულ კოლეგებთან ერთად იქ -15 ქონდა, ანუ თავიდან ვფიქრობდით რომ გზავნილებს ეს შოკი შედარებით ნაკლებად შეეხებოდა, თუმცა ცოტა ასე ვთქვათ შეგვაშინა აპრილის მაჩვენებლებმა და შემდეგ -25 ავიღეთ, ახლა უკვე დავაბრუნეთ -10-ზე. ფისკალური დეფიციტი ოდნავ ნაკლებია, იმპორტი ნუ დაახლოებით იგივე გვაქვს, სამწუხაროდ FDI-ში ვფიქრობთ რომ შეიძლება ცოტა უარესი იყოს და საბანკო კრედიტის დაახლოებით იგივე დონეზეა. კვარტალურად თუ შევხედავთ, ეს არის კვარტალური პროგნოზი, ნუ დაახლოებით ჩვენი ვარაუდით საბოლოო სცენარით 2021 წლის მესამე კვარტალში დაუბრუნდება საქართველოს ეკონომიკა 2019 წლის მეოთხე კვარტლის დონეს, რა თქმა უნდა, პესიმისტური პროგნოზის ალბათობაც, რა თქმა უნდა, არსებობს. აქვე საინტერესოა 2008 წლის კრიზისთან შედარება, ანუ ეს იგივე მუშების დინამიკა მხოლოდ მაშინდელი და აქ ნუ ერთი მნიშვნელოვანი განსხვავება ჩვენ ცალკე გვექნება კიდე ამაზე მაკროეკონომიკური ანგარიში, თუმცა აქ ვიტყვი მოკლედ რომ ერთი მნიშვნელოვანი განსხვავებაა რომ პრაქტიკულად ყველა თანხდება რომ მესამე კვარტალი წელს, ანუ იქნება მეორე კვარტალზე უკეთესი, ანუ ეს იქნება ძალიან სწრაფი დაცემა, ძალიან მწვავე რეცესია, თუმცა შემდეგ უკვე დაიწყება გაუმჯობესება გასაგები მიზეზების გამო. რა თქმა უნდა, მეორე და მესამე ტალღის ალბათობა არსებობს, თუმცა ასეთ შემთხვევაშიც ლოკდაუნები ისეთი მწვავე არ იქნება. თავისთავად ეს შეიძლება თქვეს რომ ამაზე ყველა თანხდება, თუმცა გაუმჯობესების ტემპი რა იქნება სხვადასხვა ქვეყნის მიხედვით, ეს ჯერ კიდევ გასახილველი რჩება. ეხლა უკვე ჩვენ გვაქვს გარკვეული სტატისტიკა კრიზისული პერიოდის და ერთ-ერთი საინტერესო საკითხია ვთქვათ რა დანაკარგი გვაქვს ჯამურად პროგნოზი და აქ შემიძლია გითხრათ რომ წინა პროგნოზთან შედარებით ჯამური დანაკარგი დაახლოებით იგივეა 1.5 მილიარდი, თუმცა ასევე საინტერესოა ამ დანაკარგის უკვე არსებული თვეების მიხედვით განხილვა. თავიდან ვიტყვი რომ თვეების მიხედვით როგორც მოიხსენება სტატისტიკა არ არსებობს სრულყოფილი იმ გაგებით რომ იგივე საგადახდელო ბალანსის სტატისტიკა არის კვარტალური და შემდეგ 3 თვე ჭირდება საბოლოო რიცხვების გამოსვლას, თუმცა ჩვენ გვაქვს გარკვეული ინდიკატორები და ამ ინდიკატორებით აი ვეცადეთ ჯამური ეგრეთ წოდებული მხოლოდ ამ ინდიკატორებით ჯამური დანაკლისი წმინდა შემოდინებებში აი გვეჩვენებია ესენია საქონლის ექსპორტი, იმპორტი, ტურიზმი და წმინდა გზავნილები. ეს არის წინა წელთან შედარებით, ანუ წინა წელთან შედარებით მიმდინარე პერიოდის ჩვენებასაც აქვს აზრი, თუმცა იქ კიდევ სხვა საილუსტრაციო კუთხით სხვა პრობლემებია. მოკლედ წინა წელთან შედარებით ჩვენ გვაქვს გაუარესება, ანუ დანაკლისი იზრდება და აქვე მნიშვნელოვანია რომ ამ დანაკლისს მნიშვნელოვნად აბალანსებს ეროვნული ბანკის ინტერვენციები, ანუ ეროვნული ბანკის მიერ დოლარის გაყიდვა, რაც რა თქმა უნდა შოქს მნიშვნელოვნად არბილებს. სადღეისოდ რაც შეიძლება ითქვას პროგნოზზე ვთქვათ დანაკლისზე თუ ვისაუბრებთ თვეების მიხედვით სავარაუდოა რომ დანაკლისი გაიზრდება, იმიტომ რომ ვფიქრობთ რომ მაინც ლოკდაუნიდან აღდგენის შემდეგ ვფიქრობთ რომ მომდევნო თვეებში ალბათ იმპორტი უფრო გაიზრდება ვიდრე შემოდინებები, თუმცა აქ მნიშვნელოვანია რომ იგივე საგარეო რესურსები რაც არის მობილიზებული ძირითადად სამთავრობო სექტორის მიერ არის საკმარისი იმისთვის რომ ეს დანაკლისი დაკომპენსირდეს და შესაბამისად თუ ეს პროგნოზი გამართულდა რომ ცილით მეტი იქნება შემდეგ თვეებში დანაკლისი, ვფიქრობთ რომ კომპენსაციაც, ანუ იგივე ვალუტის მიწოდებაც ბაზარზე მეტი იქნება.
შემდეგ სლაიდზე რო გადავიდეთ, ანუ როგორც მოგესალმებით, გამოვიდა ბიუჯეტი და ბიუჯეტი, რა თქმა უნდა, ფისკალური სტიმული წელს არის ერთ-ერთი ძირითადი დამაბალანსებელი ფაქტორი იმ მორყოფითი ზეგავლენის, რაც ჩვენ შოკიდან გვაქვს. აქ მნიშვნელოვანია, რომ ფისკალური სტიმული მონეტა უფრო უარესი განვითარების შემთხვევასაც ითვალისწინებს და ჩვენ გვაქვს ერთგვარი ბუფერი ფისკალური სტიმულის. საგარეო დაფინანსება, როგორც მოგესალმებით, არის ბიუჯეტის დაფინანსება დეფიციტის არის უფრო საგარეო, ვიდრე საშინაო, ასევე გასაგებია, რომ მიმდინარე ხარჯები იქნება წელს მაღალი გასაგები მიზნების გამო და დეფიციტი დაახლოებით ბიუჯეტის პროგნოზით არის 8.5%-ით. სავარაუდოდ საბოლოო სცენარით თუ განვითარდა მოვლენები, მე ვფიქრობ არ არის გამორიცხული, რომ თქვათ ხარჯები კიდევ უფრო მეტი იყოს და ამ კუთხით თქვათ ნეგატიური ზეგავლენის შემცირებას დაზე თქვათ კიდევ უფრო პოზიტიური იყოს. გადავიდეთ გასვლით კურსზე, პირველ რიგში რაც მე მგონი ბევრ პრეზენტაციაში გვქონდა როგორც ერთობლივში, ასევე ცალკე კლიენტებთან შეხვედრის დროს და აქ მნიშვნელოვანია, რომ ერთგვარად მსგავსი ციკლი აქვს ევროს, ლირას და რუბლს დოლართან მიმართებაში და ამ მხრივ ეს არის საინტერესო ჩარტი, ანუ საინტერესო გრაფიკი. და ესეც დაახლოებით იმ პერიოდს ასახავს, ანუ როცა დოლარის გამყარება იყო, რადგან ჩვენ სასაქონლო ფასების ინდექსზე ვსაუბრობდით, როცა მოუდინები ძალიან პესიმისტური იყო თავიდან, თქვათ იგივე ამერიკის აქციების ფასებიც როდესაც ძალიან შემცირდა, ანუ დოლარის გამყარებაც იყო და დოლართან გამყარდა გაუფასურდა უკაცრავად იგივე ჩვენი რეგიონული ვალუტები და შემდეგ უკვე რაღაცნაირად ერთობლივად დაიწყეს ამ ვალუტებმა გამყარება. ეხლა რატო არის ეს მნიშვნელოვანი, ანუ როცა რა თქმა უნდა, კურსის პროგნოზი არის ძალიან აქტუალური და მნიშვნელოვანი თემა და ერთია ჩვენ როგორ ვახერხებთ კურსის პროგნოზის გაკეთებას და თქვათ ეს კურსი რაზეა დამოკიდებული ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, შემოდინება გადინება ბალანსზე, იგივე სხვა ვალუტები სხვა ვალუტების კუთხით როგორ დინამიკა იქნება, ანუ დოლარზე მაქვს საუბარი, დოლარი, ევრო, დოლარი, ლირა, ასევე ინფლაცია რა იქნება და სხვა. თუმცა ასევე მნიშვნელოვანია, რომ ანუ ერთია კურსის პროგნოზი და მეორეა, რომ თუ ჩვენ გარკვეული კორელაცია ვიცით იგივე ევროს, ლირას და რუბლს შორის და დოლარს შორის, ანუ ჩვენ შეგვიძლია ამ წარსულ კორელაციებზე დაყრდნობით მოვახერხოთ ისე, რომ გავაკეთოთ პორტფელის ოპტიმალური ჰეჯირება. ამაზეც ჰქონდა საუბარი და უკვე შემდეგ პუბლიკაციებშიც უფრო დეტალურად ვისაუბროთ. კურსის პროგნოზს რაც შეეხება, როგორც მოგესალმებით, ეს არის ეფექტური კურსი, ანუ მარტივად რო ვთქვათ, ამ კურსების დაახლოებით საშუალო და ცოტა სხვა კურსებიც ზევიცვლა ნიშნავს გამყარებას. ბოლო პერიოდში დაახლოებით აქ ვართ და აქედან გამომდინარე მე ვაკეთებთ უკვე დოლარის პროგნოზს. მომდევნო თვეებში არ არის გამორიცხული, რომ გარკვეული მერყეობა გქონდეს, ზუსტად რა თქმა უნდა რთული სათქმელია, ნუ შეიძლება ჩვენი მოდელის მიხედვით შეიძლება დაახლოებით დოლარი 3.15-მდე გაუფასურდეს და შემდეგ უკვე წლის ბოლოს გამყარდეს, იმის გათვალისწინებით, რომ ესე იგი ჩვენ გვაქვს გარკვეული იმპორტის და მთავარი რაც წინა პუბლიკაციებში იყო და ვფიქრობ მთავარი რაც გამართლდა არის ის, რომ ეს არ არის შოკი, რომელიც ძირითადად კურსზე გადაივლის ერთი ეს გზავნილი. მეორე გზავნილი ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ დოლარი, როგორც ადრე ქონდა კომუნიკაცია, დოლარი არის მსოფლიოში ძალიან გამყარებული და მისი შემდგომი გამყარება ნაკლებად სავარაუდოა და პრინციპში ბოლოს რაც ხდება ბაზრებზე, ანუ ევრო რო წამოიწია და სხვა რეგიონული ვალუტები, მე მგონი ამაშიც ჩანს ეს ცოტა ევროს გამყარება აქ გვაქვს გათვალისწინებული, პირადად ჩემი აზრით დიდი ალბათობა რომ დოლარი კიდევ უფრო გაუფასურდეს, თუმცა რა თქმა უნდა ზუსტად ამის თქმა ძნელია. ძალიან მოკლედ შემდეგი სლაიდი, ანუ ევრო-დოლარის კურსთან მიმართებაში რა უნდა იყოს ოპტიმალური სავალუტო სტრუქტურა, როცა ლარში რისკს ვიღებთ. ამ გრაფიკის ერთი მარტივი ლოგიკა ის არის, რომ როცა ევრო მყარია, ევროში მეტი უნდა ვისესხოთ, რაც ლოგიკურია, კითხვა არის რამდენად მყარი და რა ნიშნულზე უნდა იყოს ეს და აქ მუშაობს მთელი რიგი ფაქტორები. პირველი რომ ლარი უფრო სტაბილურია ევროს მიმართ და ეკონომიკის ზრდა, ასევე ბიზნესისთვის ეს მნიშვნელოვანია. ამასთან საშუალო პერსპექტივაში სავარაუდოდ ევროს გამყარება არის მოსალოდნელი, რა თქმა უნდა დოლარი შეიძლება გამყარდეს, მაგრამ ამის ალბათობა ნაკლებია და ასეთ შემთხვევაში თუმცა ნეგატიური ზეგავლენა მეტი. სამწუხაროდ მეტი დრო არ გვაქვს და ჩვენ წინა პუბლიკაციებში TBC ეკონომიკური მიმოხილვაში ეს არის განხილული როგორც ქართულად, ასევე ინგლისურად. ძალიან მოკლედ ინფლაციაზე რო გადავიდეთ,
ჩვენი პროგნოზი არის 5-დან 4%-მდე, 4.5%-მდე შემცირებული. ამ გრაფიკს ავხსნი მოკლედ, ანუ ეს არის წლიური ინფლაცია, რომელიც დღეს არის 6.5-ზე და ვფიქრობ 4.5-ზე ჩამოვა. ეს არის თვის ინფლაცია, თვე-თვეზე გაწლიურებული, ну თავისთავად თვე-თვეზე ინფლაცია უფრო ინფორმატიულია, იმიტომ რომ საბაზო ეფექტს არ ითვალისწინებს და ეს ლურჯი არის კურსი, ისევ და ისევ ეფექტური კურსი და როგორც ხედავთ, კურსსა და ინფლაციის შორის არის ძალიან მჭიდრო კავშირი, აი კურსი არის დაახლოებით ამ დონეზე და ცოტა უფრო გამყარება გვაქვს, ცოტა გავფასურდა, ცოტა გამყარება მე წლის ბოლოსკენ. რა მოქმედებს სხვა ფაქტორები ინფლაციაზე? ეს არის სასაქონლო ფასების შემდგომი აღდგენა, იგივე ნავთობის და სხვა სასაქონლო პროდუქტების, ლარის გაუფასურების დარჩენილი ზეგავლენა, მარეგულირებული COVID-19-თან დაკავშირებული რეგულაციები, ასევე მწარმოებელთა ფასების ინდექსი გაიზარდა, ანუ ეს არის დის ფაქტორები ბოლო თვეებში და როგორც წესი მწარმოებელთა ფასების ინდექსი როცა იზრდება, შემდეგ თვეებში იზრდება სამხორებელო ფასების ინდექსი, იმიტომ რომ ჯერ საწარმოში ზრდება პროდუქტი და მერე დახზე და აქვე ვიტყვი შემცირების ფაქტორებს, ანუ შემცირების ფაქტორები არის ინფლაციის შემცირების ფაქტორები, ლარის ეფექტური გაცვლითი კურსის სტაბილურობა, გამყარება, მაღალი საბაზო ეფექტი, იმიტომ რომ ეს ეფექტი რო გავა და ახალი ინფლაცია შემოვა, წლიური ინფლაცია დაიკლებს და რა თქმა უნდა შემცირებული ეკონომიკის და შიდა და საგარეო მოთხოვნა. Ну, მოკლედ ამ ყველა ამ ფაქტორის გათვალისწინებით ჩვენი პროგნოზი დაახლოებით ასეთია. შემდეგ ვიტყვით შემდეგ მოკლედ რო თქვათ რეფინანსირების განაკვეთის პროგნოზზე, როგორც მოგესალმებით, გუშინ ეროვნულ ბანკმა შეამცირა განაკვეთი 0.25% პუნქტით და ეს ერთ-ერთში ზუსტად ემთხოვა ჩვენს პროგნოზს. წლის ბოლომდე ვფიქრობ დაახლოებით 7.75-მდე დღევანდელი გადასახედიდან შემცირებას. აქ მნიშვნელოვანია ვიტყვი, რომ ეროვნული ბანკის ინიციატივები ხელს უწყობს ლარის გაიაფებას, რაც რა თქმა უნდა კარგია და თუმცა ამასთან პარალელურად დოლარის მიწოდებით შესაძლებელია იმის მიღწევა, რომ ანუ მარტო ლარი კი არ იაფთება, არამედ პარალელურად კურსიც არ უფასურდება, რაც ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი მიღწევაა. აქვე ინფლაციის გასვლად მოკლედ ვიტყვით რა ფაქტორები მოქმედებს ზდაზე და შემცირებაზე. ანუ COVID-19-თან დაკავშირებული გაურკვევლა ვფიქრობთ, რომ ზდის ფაქტორია. ასევე ვფიქრობთ, რომ რეფინანსირების განაკვეთის ზრდა შეიძლება მოქმედებდეს წინა პერიოდში არსებული მაღალი ინფლაცია და ზედიზედ რო დიდი ხანი მაღალი ინფლაცია იყო, ვფიქრობთ, რომ ეროვნული ბანკი ამ შემთხვევაში მისთვის შეიძლება უფრო ტოლერანტული და მისაღები იყოს, თქვა შედარებით დაბალი ინფლაცია, ვიდრე მაღალი სამ ბიზნესთან შედარებით. შემცირების ფაქტორები არის ისევ და ისევ ეფექტური კურსის სტაბილურობა, გამყარება, დოლარი მნიშვნელოვან ფსიქოლოგიურ როლს ასრულებს და დოლარის სტაბილურობა და დოლართან სტაბილურობა და შესაძლო გამყარება ლარის, ასევე წლიური ინფლაციის მოსალოდნელი შემცირება, ასევე მნიშვნელოვანია, რომ შემცირებაზე მოქმედებს დოლარში რეკორდულად დაბალი განაკვეთები, ასევე სხვა ვალუტებში საპროცენტო განაკვეთების შემცირება და ასევე უნდა ვთქვათ, რომ COVID-19-მდე იგი 2019-ში საკმაოდ განკაცრებული მიდგომით, განკაცრებული განაკვეთით შევხვდით ჩვენ ამ COVID-ის კრიზისს და ამიტომ რეალურად ეს ფაქტორიც არის გასათვალისწინებელი. ბოლო ესე იგი ჩარტი ჩემი მხრიდან ეს არის სესხებზე. სესხების პროგნოზი არის დაახლოებით 5% ჩვენი 5%-მდე ჩვენი გათვლებით, რა თქმა უნდა, ბიზნესის სესხები უფრო შემცირდება ზრდის ტემპი წელს, ვიდრე საცალო მიმართულება, ასევე აქ არის პროგნოზი მოცემული ვალუტების ჭრილში და თქვა წელს შედარებით ცოტა მეტი იქნება ლარის სესხები და ვალუტა თქვათ შედარებით უფრო ნაკლები, თუმცა არა იმდენად განსხვავებული, როგორც ეს იყო 2019 წლის დასაწყისში. გრძელვადიან პერსპექტივაში ვფიქრობთ, რომ ლარიზაცია გაიზრდება, თუმცა გაიზრდება ეტაპობრივად. ეს იყო ბოლო სლაიდი, ახლა თორნიკეს მინდა ვთხოვო, რომ გააგრძელოს სექტორებზე. დიდი მადლობა. მოგესალმებით. გადავიდეთ სექტორულ ნაწილზე პრეზენტაციის. ესე იგი, დავიწყოთ ისევ იმით, რომ როგორც ვახსენეთ, საერთაშორისო ბაზრებზე, როგორც აქამდე ბატონმა ოთორმა თქვა, შეინიშნება გაუმჯობესება, თუმცა ამ შემთხვევაში სექტორულად დინამიკა საკმაოდ სხვადასხვანაირია. ძირითადად გაუმჯობესება ხდება ისევ და ისევ ძლიერი ინდუსტრიების ხარჯზე და ინარჩუნებს მაღალ დონეს ჯანდაცვა, FMCG, სხვა სექტორები, შედარებით დაბლა რჩება ისევე ავიაცია, ნავთობი და გაზის სექტორი, ხორეკა და ტურიზმთან დაკავშირებული ინდუსტრიები, უძრავი ქონება. სექტორულად რომ შევხედოთ, საქართველოში ბოლო 10 კვირის მანძილზე ბარათებით უნაღდო ანგარიშწორებები აჩვენებს საკმაოდ საინტერესო დინამიკას სექტორების გავითარების მხრივ.
სათქმელი არის რომ ამ რეპორტს ჩვენ TBC კაპიტალი ბოლო 6 კვირა არის აქტიურად გამოვცემთ. ამ რეპორტის უახლესი გამოშვება შეგიძლიათ იხილოთ ხვალ. როგორც შემაჯამებელი დინამიკა საინტერესოა იმის დანახვა, რომ მრავალ სექტორში ხარჯვა უკვე პოზიტიური გახდა, თუმცა არის სექტორები, რომლებიც ისევე დიდ ნეგატივს ინარჩუნებენ. მაგალითად, ესეთი არის სასტუმროები, თუმცა ბოლო 2 კვირა არის აქაც გაუმჯობესება შეინიშნება, ძირითადად ადგილობრივი ტურიზმის ხარჯზე. გაუმჯობესება შეინიშნება რესტორნებში, დაახლოებით -38%-ზე ვართ უკვე ასულები წელიწელზე, როდესაც სულ რაღაც რამდენიმე კვირის წინ დაახლოებით -100-ზე იყო ეს სექტორი ჩამოსული. მთელი ამ პერიოდის მანძილზე მაღაზიას ინარჩუნებდა ხარჯვა საკვებზე, სასმელზე, ფარმაზე. საინტერესო არის ხარჯვის დინამიკა გრძელვადიანი მოხმარების საქონლის და სამშენებლო მასალების სექტორებში, სადაც ესე იგი გახსნის მერე ჰქონდა საკმაოდ დიდი დაჩქარება ხარჯვის, თუმცა ეხლა რაღაცაად ამ პერიოდმა გადაიარა, გადადებული მოთხოვნის ეფექტი ძირითადად ამოწურული არის და ხარჯვა ამ სექტორებში სტაბილურდება. დასაქმებას რომ შევეხოთ, მაისში 91,000 ადამიანს, რომელსაც ხელფასი ერიცხებოდა თებერვლის თვეში, არ ჩაერიცხა ხელფასი. საინტერესო არის მათი გადანაწილება ხელფასების დიაპაზონების მიხედვით, ძირითადად დარტყმის ქვეშ არის აღმოჩენილი შედარებით დაბალი ხელფასის მქონე ადამიანები, 48,000 კაცი არის ის ადამიანები, ვისაც ხელფასი 1,200 ლარზე ნაკლები ჰქონდა, დაახლოებით 25,000 ადამიანია, ვისაც 2,400 ლარზე ნაკლები ჰქონდა ხელფასი. ეს ციფრი ასევე აღსანიშნავია, რომ წინა თვის პერიოდიდან, ანუ აპრილიდან მოყოლებული, დაახლოებით 11,700 კაცით არის გაზრდილი. სექტორულად რომ შევხედოთ, უკვე სად არის ყველაზე დიდი დარტყმები დასაქმების კუთხით, ყველაზე დიდი პროცენტული დარტყმის ქვეშ დგას ისევე ჰორეკა სექტორი და ტურიზმთან დაკავშირებული ინდუსტრია, თუმცა აქვე საინტერესოა, რომ რაოდენობრივად ჯერჯერობით ყველაზე მეტი სამსახური გაქრა ვაჭრობის სექტორში. რომ გადავიდეთ უშუალოდ სექტორებზე, ჩვენი დღევანდელი პრეზენტაციის თემა იქნება ორი სექტორი, ძირითადად, ანუ კონცენტრირდებით საცხოვრებელი უძრავი ქონების სექტორზე და ტურიზმის სექტორებზე. საცხოვრებელი უძრავი ქონების სექტორს რაც შეეხება, პირველ რიგში მიმდინარე დინამიკას რომ გავუსვათ ხაზი, მაისში ფასები დაკლებულია, თებერვლის მერე ფასების კლება მიმდინარეობს და ბინის ფასი დაკლებულია დაახლოებით 3,5%-ით, ქირის ფასი თებერვლის მაღალი ნიშნულიდან მოკლებულია 12%-ით. ამასთან აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ ქირის ფასი არის ბინის გასაყიდი ფასის ერთგვარი წინსწრები ინდიკატორი, ასე რომ ქირის ფასის ეს კლება რაღაცაად გვამცნობს, რომ მოსალოდნელი იყო ეს ტენდენცია, რომ გაგრძელებულიყო ბინების ფასში შემდგომი კლება. რაც შეეხება ტრანზაქციებს, წელიწელზე ტრანზაქციები ბოლო კვირის 18 ივნისის კვირის მდგომარეობით არის მოკლებული 47%-ით, ხოლო იანვარი-თებერვლის პერიოდთან შედარებით დაახლოებით 21%-ით. ანუ ფაქტიურად აღდგენა მიმდინარეობს ოღონდ საკმაოდ სტაბილურ რეჟიმში და შეიძლება ითქვას, რომ ბაზარი გარკვეულწილად აქამდე ელოდებოდა მთავრობის მხარდამჭერი ღონისძიებების ამოქმედებას, რომელმაც რა თქმა უნდა ტენდენცია უნდა გააუმჯობესოს. ამ ღონისძიებებს რაც შეეხება, ღონისძიებები 4 მნიშვნელოვანი კომპონენტისგან შედგება, საიდანაც ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ არის 70 მილიონი ლარის ფარგლებში 200,000 ლარამდე ცესხების იპოთეკის პროცენტის სუბსიდირება, 4% სუბსიდირება 5 წლის მანძილზე. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ეს არის ეფექტური და გამოცდილი მექანიზმი. ქვეყნებს შორის შედარება იძლევა იმის საშუალებას, რომ ვთქვათ, რომ საქართველოში იპოთეკის შეფარდება მშპ-სთან ერთ-ერთი ყველაზე დაბალია და სადაც პროცენტი არის იპოთეკაზე უფრო დაბალი, იქ ეს შეფარდება იზრდება. მეორე თვითონ ჩვენი ისტორიული გამოცდილება გვამცნობს, რომ როდესაც იპოთეკის პროცენტი საკმაოდ კლებულობდა, მაშინ იპოთეკის გაცემა საკმაოდ იზრდებოდა და სარკული ურთიერთობა არსებობდა ამ ორ შორის. ეხლა ჩვენი TBC კაპიტალის მოდელით და შეფასებით, მთავრობის ეს ღონისძიებები 70 მილიონი ლარის იპოთეკის სუბსიდირება დაახლოებით 450 მილიონი ლარის ახალი იპოთეკური პორტფელის შექმნა შეუწყობს ხელს. უბრალოდ იპოთეკური პორტფელის შექმნა შეუწყობს ხელს. საიდანაც რა თქმა უნდა ნაწილი ალბათ იყო ხალხი, რომელსაც ისედაც ჰქონდა გადაწყვეტილი იპოთეკური სესხის აღება, ხოლო ნაწილი ხალხია, ვისაც სწორედ ამ ღონისძიებამ გადააწყვეტინა ბინის შეძენა. საერთო ჯამში წმინდა ეფექტი მთავრობის მასტიმულირებელი ღონისძიებების ბაზარზე ჩვენი დათვლებით არის დაახლოებით 10%. 2019 წლის გაყიდვების 10%-ის მოცულობის გაყიდვები დაემატება ბაზარს მთავრობის ღონისძიებების შედეგად. შედეგად, ჩვენი ერთი თვის წინანდელი პროგნოზი საცხოვრებელ უძრავ ქონებაზე ექვემდებარება გადახედვას, ტრანზაქციების რაოდენობა წლიურად 30% კლებიდან ახალი შეფასებით -20%-მდე ადის, ხოლო 2021 წელს უკვე გონია, რომ მოთხოვნა ტრანზაქციების კუთხით ბაზარზე სრულად დაბრუნდება.
აღსანიშნავია, რომ წლის მანძილზე ალბათ საკმაოდ რთული იქნება აღდგეს მოთხოვნა არარეზიდენტების მხრიდან, ასევე აღდგეს ბინების როგორც საინვესტიციო აქტივის მოთხოვნა, რასაც შედარებით მეტი გავლენა, თბილისთან შედარებით მეტი გავლენა ექნება მაგალითად ბათუმის უძრავი ქონების ბაზარზე. აქვე აღსანიშნავია, რომ ვინაიდან რადგანაც სუბსიდირების ღონისძიებები ძირითადად ეხება პირველად ბაზარს, შეიცვლება გადანაწილება ტრანზაქციებში ახალი და ძველი ბინებისა, ძირითადად ახალი ბინების სასარგებლოდ და საერთო ჯამში, როგორც აღნიშნეთ, კლება წლის მანძილზე -20% იქნება ტრანზაქციებში. ტურიზმის სექტორს რომ დაუბრუნდეთ, პირველ რიგში ალბათ საინტერესო არის ჩვენ ხელთ არსებული უახლესი სტატისტიკა. ამ უახლესი სტატისტიკის მიხედვით საქართველოში სასტუმროებში ჯავშნების რაოდენობა და მათ მიერ განსაზღვრული წინასწარი დატვირთულობის მაჩვენებელი პერიოდიდან პერიოდამდე იზრდება. მაგალითად, 23-30 ივნისის, ანუ ივნისის დარჩენილი ბოლო კვირაში დატვირთულობები როგორც რეგიონში, ისევე ბათუმში დაახლოებით ორჯერ უფრო მაღალი არის, ვიდრე ივნისის წინა 3 კვირის მანძილზე იყო. თუმცა აქვე აღსანიშნავი არის, რომ ივნისის შემდგომ თვეებში ძალიან დიდი წილი ჯავშნებისა, როგორც უკვე მარჯვენა ცხრილზე ხედავთ, არის გაკეთებული 2020 წლის მარტის ჩათვლით. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის COVID-19-ამდელი პერიოდის ჯავშნები და ასევე საკმაოდ ახლოს დაყვება ამ ჯავშნებს უცხოელების მიერ განხორციელებული ჯავშნების წილი. ანუ იმ მოცემულობაში, როდესაც საზღვრები დაკეტილი რჩება, და თუ კი ეს ასე დარჩა, მოსალოდნელია, რომ ამ დატვირთულობის დიდი ნაწილი ან გაუქმდეს, ან უნდა ჩანაცვლეს ახალი ჯავშნებით და ამ თვეებში უკვე ეს იქნება სავარაუდოდ ისევ და ისევ ადგილობრივი მოთხოვნის ხარჯზე. აქტუალური ხდება, აქვე აღსანიშნავია, რომ ფასის კლება მიმდინარეობს ბაზარზე, ივნისის თვეში ფასები ოთახის საშუალო დღიური ფასი 30%-ით არის მოკლებული ბათუმში, თბილისში და ბათუმში დაახლოებით 40%-ით, რეგიონების მსხვილ ბრენდირებულ სასტუმროებში დაახლოებით 50%-იან კლებაზეც კი ადის. ანუ აქტუალური ხდება ეგრეთ წოდებული დატვირთულობა versus ოთახის ფასს შორის არჩევანი და ოთახების მიმდინარე ფასის კლების პირობებში იზრდება მოზიდული დამსვენებლებისგან მიღებული სხვა დამატებითი შემოსავლების მიღებაზე აქცენტი სასტუმროების მხარეს. რახან საზღვრები მიმდინარე სიტუაციაში დაკეტილი რჩება და ასევე ამ ეტაპზე ახლო მომავალში არ იგეგმება უშუალო რეგიონის ქვეყნებთან საზღვრების გახსნა გაუარესებული ეპიდემიური მდგომარეობის გამო, ჩვენი შეფასება 2020 წლისათვის სასტუმროების საშუალო დღიურ ფასზე, დატვირთულობაზე და ერთ ოთახზე შემოსავალზე ყველა კლებულობს. ახალი შეფასებით ჩვენ ვთვლით, რომ ფასი წელიწადზე დაახლოებით 30%-ით მოიკლებს, დატვირთულობა წელიწადზე დაახლოებით 85%-ით ნაკლები იქნება, ხოლო ერთ ოთახზე შემოსავალი დაახლოებით 90%-ით ნაკლები იქნება 2019 წელთან შედარებით. 2021 და 22 წლების პროგნოზი ამ ეტაპზე უცვლელია. თუმცა აქვე აღსანიშნავია, რომ დაბალი ფასის პირობებში სასტუმროებში ჩნდება გამოსაყენებელი შესაძლებლობა მეტი ადგილობრივი ვიზიტორის მოზიდვისა. აღსანიშნავია, რომ 2019 წელს, როგორც მარჯვენა ცხრილზე ხედავთ, საქართველოს მოქალაქეებმა უცხოეთში დაახლოებით 2.3 მილიონი ღამე გაატარეს უცხოეთის სასტუმროებში. ხოლო საქსტატის შეფასებით საქართველოში ადგილობრივმა ვიზიტორებმა დაახლოებით 24.5 მილიონი ღამე გაატარეს ან საკუთარ, ან მეგობრის, ან ნათესავის სახლში. დაბალი ფასის პირობებში ამ სეგმენტების გარკვეულწილად მოზიდვის შესაძლებლობა სასტუმროების მხარეს არსებობს. პრეზენტაციის დასასრულს ძალიან მოკლედ შევეხოთ რამდენიმე მცირე განახლებას რამდენიმე ინდუსტრიაში. პირველ რიგში წინა ჩვენი პროგნოზების შემდეგ ერთ თვეში დაახლოებით, ანუ მშენებლობის პროგნოზს წევთ 5%-ით ზემო და წელიწადზე კლება -15 არის ახალი ჩვენი მოლოდინი. ამას განსაზღვრავს გამოქვეყნებული ახალი ბიუჯეტი, სადაც ინფრასტრუქტურის ხარჯი განისაზღვრა წელიწადზე დაახლოებით 11%-ის კლებით, ხოლო უხეშად რომ ვთქვათ მეორე ნახევარში მშენებლობის, რომელიც კერძო სექტორი არის, აქ უკვე კერძო სექტორის განახლებული მოლოდინები ჯამურად დაახლოებით ასეთ ზრდაზე მეტყველებს. ტრანსპორტირებისა და ლოჯისტიკის სფეროში დაახლოებით მცირე ზრდა გამოწვეულია საგარეო ვაჭრობის მიმართ შედარებით უკეთესი მოლოდინებით. ავტოინდუსტრიაში შედარებითი კლება დაახლოებით დამატებით 5%-ით კლება პროგნოზის გამოწვეულია იმით, რომ ექსპორტი მიმდინარეობს საკმაოდ მძიმედ და აპრილი-მაისში დაახლოებით 82%-იანი შემცირება ჰქონდა. ელექტროენერგიის შემცირებას 2020 წლის ჯამურ პროგნოზში წლევანდელი შედარებით ცუდი ჰიდროლოგია იწვევს, ხოლო FMCG სექტორში ხარჯვის მცირედ შემცირება ისევ და ისევ უფრო ნაკლებ ტურისტს და საერთაშორისო ვიზიტორს გამოხდება, ვიდრე ჩვენ ერთი თვის წინ ჰქონდა მოლოდინებში.
ამითი სექტორული ნაწილი ჩვენი პრეზენტაციის ასევე დასრულებული არის და გადავცემ სიტყვას ისევე მერი ჩაჩანიძეს. ძალიან დიდი მადლობა თორნიკე. ჩვენ ამით ჩვენი ვებინარის პრეზენტაციის ნაწილი დავასრულეთ და ახლა ვმზადვართ, რომ თქვენთვის საინტერესო კითხვებს უპასუხოთ. შეგიძლიათ აწიოთ ხელი.